მოგესალმებით მეგობრებო. მე უკვე დავდე პირველი ვიდეო, მაგრამ სამწუხაროდ ხმა არ ჩაიწერა, ამიტომ ახლა ვანაწყაურებ. ახლა ჩვენ რა ვითამაშო. მოდი უბრალოდ შევალ რა და ვისაც ამომიგდებს აი მაგ თამაშს ვითამაშებ რა. ანუ არა და წინა ვიდეოში რა მაგარი იყო Thunderstruck-ი ვითამაშე და პაკი გახსენე, სადაც დებილობა მოვაგდე, მაგრამ ექსტრა ტაიმზე გადავცალე რა. და ეხლა რა გავაკეთო ვფიქრობ. მოდი ვითამაშებ. არა, მე შევპირდი, რომ შემდეგ ვიდეოში მისიებს ვითამაშებდი, ამიტომ აი ამას ვითამაშებ. იმედია ავიღებთ და იმედია რამეს გაიმედებს. ახლა კიდე დავიწყეთ. ვისაც წინა ვიდეო გაქვთ ნაყურები, იცით ალბათ ჩემი გუნდი თუ როგორია. და თუ არ გაქვთ ნაყურები, ჯობს ვნახოთ, რადგან მაინც კარგ ბაპე განახეთ რა, რომ ეხაც განახებთ აქაც დაგთვალეთ, მაგრამ უფრო გაიგებთ რა, იქ რნაირი გუნდი მყავს და უფრო რა ძალიან სწრაფია ბაპე რა. ვინც ახლა მიყურებთ პირველები, ძალიან კარგი არის ბაპე რა, უკარგესია. ზედმეტადაც კი კარგია და ძალიან სწრაფია ჯერ. აი დაიწყო, ჩემ გუნდს ეხა ცოტა დაგათვალიერებინებთ. ესა ჩემ უი დამესკივა მაპაკი და ეს ნაპოლის გუნდი. იზი. ამას ჩვენ ახლა მოვიგებთ დიდი ალბათობით. ჯერ არა ვარ კარგი გამოცდილი ვიდეოების გადაღებაში და თუ რამე შენიშვნას ვამცემ, დამიწერეთ და გავითვალისწინებ აუცილებლად კარგით. აკი ეს გოლია. აბა, აი გეუბნები და მაგარია ეს. როგორ დავაგდე, რანაირად დავაგდე 105-იანი კილია. ბაპე არც კი მჯერა, არასდროს არ დამიგდია არც ერთ თამაში. ყველაზე მაგარი მოთამაშე იმ სეზონის ან იმ რამე ივენთის და ეხლა დავაგდე ბაპე და რა ვიცი რანაირად, აი უბრალოდ რანაირად, აი მითხარით რანაირად რა. კაკა ეს კაკა გაიტანს იზი ეს თამაში იზია ეს იზია. არ მათამაშებთ ჯერ თავიდან ძლიერთან არ მათამაშებთ და ბოლოსკენ 98 105 პაკისკენ ცოტა უფრო გაძლიერდება, მაგრამ ჩემთვის რთული მაინც არ იქნება. და პაკა ოფერინგიც იქნება ამ ვიდეოში, რაც ძალიან კარგია. იმედია მოგწონთ. ძალიან ნუბიც არ ვარ, მაგრამ ძალიან კარგადაც არ ვიცი თამაში, აქ კიდე ბაპე. და ეს გოლია. გითხარით რა, აი მაგარია რა. მაგარია. კიდე ორ ოვერალსაც რომ მოვუმატებ, უფრო მაგარი არის. ძალიან გავაძლიერე კილიან ბაპე. ხო და წინა ვიდეოში კი ვთქვი, როცა ხმა ვიწერებოდა რომ მინდოდა რომ დაგეწერათ რომელი ნომერი გინდოდათ რომ ყოფილიყო კილიან ბაპე, მაგრამ არ ჩაიწერა და ამ ვიდეოში იმედი მაქვს ჩაიწერება და ამ ვიდეოში მინდა რომ დამიწეროთ კომენტარებში თუ რა ნომერი დაუყენო კილიან ბაპეს. იმედია უმეტესობა 7-ს აირჩევთ. მაგრამ რავი, ნახოთ რა. ასევე კიდე რა უნდა მეთქვა, ხო, 5 ან 2 ლაიქზე დაიდება კიდევ ახალი ვიდეო. დღეში 2 ვიდეოს დავდებ სადღაც, კი. თუ რამე დავაგდებ სასწაულს ან რამე მოხდება, იმ ვიდეოსაც დავდებ. ნუ აქ ბაპე რა. არა რა, მაგარია ეს ფეხბურთელი ძალიან. ან ძალიან სუსტები არიან, არ მიყვარს რა ამ სუსტებთან თამაში. ძლიერი. კი, ეხა უბრალოდ მე თამაში ჩაიჯობდა, მაგრამ თან პაკ ოფენინგიც იქნება, თან 98 105-დან ნახოთ, ბაპე დავაგდე და კიდე იმეს თუ არ გაიმეტებს რა პატარათიაც. რაღაცა ის ბაპე რო დავაგდე, მაგის მერე ბაპეს გარდა პას არავის არ ვაძლევ. ალბათ შეამჩნევდით, რომ ბაპეს გარდა პას არავის ვაძლევ. პირდაპირ ბაპეთი ვიწყებ რაში, ბაპეთი არ ვიწყებ რაში, მაგრამ ბაპეს არ ყოველთვის ბურთი აი აქ ამ ადგილას საჯარიმოში სულ ბაპეა ბურთით. რამოდენიმე არც ერთი არა ნორმალურად. კი არიან ბურთით, მაგრამ ბაპესნაირად არა და ძლივს გათავდა. ახლა დავსკიპოთ ეს ყველაფერი. მედია ახლა ნორმალურად მაინც ამოგვიგებს. ნორმალური დონე მაინც იქნება, რა ქვია, მოთამაში. დავაი დავწყებთ. მეორე მატჩს. და მესამეც და დაგემშვიდობებით, შემდეგ pack opening-ი იქნება და შემდეგ დაგემშვიდობებით. მედია 105-იან გავარდება იმედია. მალე. დღეს ეს მეორე ვიდეოა და ხვალანზე დავდებ ორ ვიდეოს პლუს. ანუ ეხლა სკოლაც არის თან და ცოტა რთულია და პარასკევის შაბათ კვირას შევძლებ ვიდეოების დადებას. აქ პაპე ხა ჩამოიშორება მათ. კი მიხსა ეს პაპე სახეს გააზრობს. კიდე ვინც გინდა დამიყენეთ. არა, ცოტა აკლდა და. არა უშავს, მეორეჯერ მაინც გააზრობს. გითხარით, აი. თქვი და ეგრევე გოლ. 1-1. ოჰ, იმედია 2-0-დან ცოტა გავაქამ მაგრამ 4 გოლი გავუტანეთ და დიდი ალბათობით დიახ დავაქამ, მაგრამ ბაპე მყავს და ენა ერთი შეტევა ერთი გოლი და რავი დავაქამ იქებთ კი. 1000 შეტევა მაგ და რანაირად ვერ დავაქამ იქებ. ერთი შეტევა ერთი გოლი როცა არის იმ შემთხვევაში. ეს გოლი. აუ, გამიშვა მენა. კი მიხმა იმენა გამიშვა, წადი ბიჭო, გაიტანე გოლი. მეზარება შენი ისე. ვასაო. კი მიხუყურე შენ, მაგრამ რა. ვერაფერი, განსაკუთრებული. კარგი რა, არაფერი ჯარიმა არ იყო, ახლა მეხადავებ რა. ბურთს მიარტყა ფეხი. ო, კაი რა, FC. ლიონი რაღაც იბლობა გუნდი ხო არ არის? ლიონის თამაში ეხა ბოლო მიგავდაზე რომ გაიტანა 2-2 3 პენალი არ დანიშნეს, სუფთად ვუყურებდი თავიდან ბოლომდე 3-დან 0 პენალი დანიშნეს. ერთი პენალი არ დანიშნეს, გავდაზე იქნა 3-დან 3-ს გაიტანდა, ვიცი ეს. და კიდე ვინც ლაკაზეტიც 3-დან 3-ს გაიტანდა, ჩერკიც და ყველა 3-დან 3-ს გაიტანდა უბრალოდ არ დანიშნა. დებილ, აუ მაგარი ნერვები მქონდა მოშლილი მაგ თამაშს და ძალიან ცუდი მსაჯია. ძალიან ცუდი თამაში, მაგრამ ლიონმა მაინც მიქაუტაძე დახმარებით შეძლო, მაინც შეძლო. აბა აქ სისწრაფეზე. ოპ. ეჰე, გევიგდე, კი მიიღე, გევიგდე. ობა, ესეც ასე. პირველ ტაიმში დავაქამე კი არა, პირველ ტაიმში მოვუგე და მეორე ტაიმში რა იქნება საერთოდ. მეორე ტაიმში რა იქნება ეხლა? საერთოდ გავხსნებ შუაზე. ოპა, ფუი შენი. დავაი წართვი, მინა წართვი, არა მაინტერესებს. დავაი ბაპე გავუშვათ. ბაპე წადი. და ფეხებთან მიუგდე შემთხვევით კი მიიხსორე. კი მიიხსეს სწრაფი ბაპე ნამდვილად. 105-იანი ბაპე უბრალოდ ბაპე სწრაფია კი მიხსე, მაგრამ 105-იანი მით უმეტეს. ხარ დაიწყეს მამად მაღალი პასები და კლასნურ თამაშები. ბრაზილიან სუპერჰიროს არიან ჩემი. ჯარიმა ჩემი? რა მაგის რა ჩემი ბიჭო. ვაუ, ესეც ისე საჭიროა. დებილი ეს. დავაყვითელეთ ბაპე. გავაყვითლეთ. მაგრამ მაინც ითრევს აქ კიმიხს, ხო ვთქვი? ასე კიდე გამოატყუებს. ნა ყველა მხრიდან მოატყუა კიმიხი ბაპემ და ჩემიანები კიდე მე მიშლიან ძმაო. ის ვერ დავინახე კარგად და მაგის გამო ვერ დავარტყი ნორმალურად. თორე ეს 100-იანი გოლი იყო. მაგრამ მაინც კარგად დავარტყა. ოპა, დაცვა ჩამოგვეძინა. არა, გავახვიჯეთ. ეგრევე გავიღვიჯეთ, კარგია. არ გვძინებია კარგად. გამოიძინეთათ. კარგად. გამოიძინეთ. აუ, იმედია მომდევნო თამაში ცოტა ისეთი იქნება თორე. ბევრი დრო მიაქვს თამაშს. ჯანდაბა. არა, ცუდი პასი იყო. დრო ასე ნელა რანაირად მიდის ძმაო. ამაგი. ესეც მოგებულია. ოდეს ვიდეო 14 წუთიანი უნდა გამოგიდეს, მაქსიმუმი მაგდენია. დაუ! ესეც კაი ლამაზი გოლი იყო ისე, მაგრამ ესეთი გოლები ბევრია. ბევრი მაგატანელი პაპი, ძალიან ბევრი. უμπერესი ძმაო, უμπერესი. და მოიწუროთ რო და მომბეზდა ძმაო, ამდენი გოლი რატო უნდა გავუტანო ეს კაცი? მოა, დავაი ეტოს ტესტი. ეტო, კარგია. კარგი, მაგრამ აქედან ყველა გაიტანდა ისედაც. მაგრამ პირველი გოლი მაინც ჩაგვეწერა ამ ფეხბურთელით. გუშინ წინ დავაგდე, მაგრამ იმდენი მარტო ბაბეს ვთამაშებდი, თითქმის ისე ვთამაშობდი და ამას საერთოდ არ დაურტყე იმ დროს. და ეხლა დაარტყა და გაიტანა კიდევაც. კარგია, კარგია, კარგია. აუ, პაპი შემეთვალა, შემეთვალა. აჰა, უკვე აღარ აქვს აზრი მეზარება უკვე. უკვე აღარ მინდა. და მარტო პაპია თითქმის ვიმიჯე. სადღაც 9 წუთში ამოიწურება თამაშის დრო და გატავდება. ვაუ, აქ აბა თამაში მაუგდებ. უნდა გვიბრუნდა 2 წამში. კარგი, ოპა, რა პასუხი, ოპა, ეს მე ზიზღება, მაგრამ ამითაც კარგი, ამას არ გავატანებ შანსი არა. აი, ერთო-თეთოს კი გავატანე, აი, პირველი თამაში დუბლი. უნდა დავსკიპო მეგობრებო, იმიტომ რომ დრო გვეწურება. იმედია ცოტა დროიანი იქნება ბოლო თამაში, თორე დრო ამოგვეწურება და ბლა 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 ბლა. კაი, დავეჭით. ოპა, დავართვი ეგრევე. Easy easy, easy peasy. ო და მოიწუროს დრო რა, აი რა. კაია, ერთი წუთი კაია რომ დაამატე ერთი წუთი. სადღაც 3 წუთი ვრჩება დრო. ენაზე ვიდეოს დადების 14 წუთი შეგვიძლია ვითამაშოთ. დასკიპე, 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 უცებ, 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 უცებ უნდა ვითამაშოთ რა ის. იმიტომ რომ დრო აღარ გვჩება რა, იმდენი. ხა კიდე თუ არა ჩაწერილი, აი მაგარი გაბრაზებული ვიქნები. წინაზე ხო ვყვირავდი და ეხლა ვაფშე გაბრაზებული ვიქნები. დავისვი მინდა ამერიკაში. ამერიკაში ვერ მიმოწვი ამერიკაში. რომ შემეძლოს გადაწვენა უკვე იქ ვიქნებოდი. ო, ხა ვერ დავაჭირე ნორმალურად ამოკე ის ღილად ბლე. რა ხდება? გამაგებინეთ ბიჭო, რა ხდება? მალე თორე დრო გეწურება ძმა. რაღაც 3-2 წუთი დაგვრჩა უკვე. თითქმის 2 წუთი. დეტა მოვასწრო. მიდი, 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 ამ და ასე ნელა თუ იქნება ვერ მოვასწრებ. რაც შეიძლება მალე ეთქო და უკვე რომელი დროა? აი ახლა 21 და ისე იგი 10. აუ. ვერ მოვასწრებთ. შენი 11 უკვე. ვერა, არ მგონია მოვასწრო. ნუ კარგი, თუ ვერ მოვასწრებ, შემდეგ ვიდეოში მაინც დღეს მაშინ ეხლაც თუ ვერ მოვასწრე, ხო, გახსნა. შემდეგ დღესაც გადავიაღებ მესამე ვიდეოს. და ეხლავე ამ ვიდეოს დავდებ თუ არა. ნუ მოკლედ დამოიწურება დრო 14-მდე, 15-მდე ავა და გავთიშავ რა, და მე თვითონ გავაგრძელებ რა. აქ პაკის ვიდეო არ დებელობას დამიგდებს რა. ეს არ დამიგდებს არაფერს, ამიტომ ნუ თამაშს მაინც ხო განახებთ რა, ეხლა ბაპე დავტესტე გუნდი. მე რა ცოტა ძლიერებთან გადავტესტავით. ო, კაი რა, ნეტა ეს დრო 22 ვერა შანსი არა. არა შავს, შემდეგში მოვასწრებ. ნუ მაინც ბოლომდე გადავიღებ, მაგრამ ვერ არ წაიდება და ეხა ცუდი პონტი. კარგი, მოკლედ, აი აქვე დაგემშვიდობებით. შუა თამაში. ნუ დიდი ალბათობით თქვენ იცით რომ ამ თამაშს მე მოვიგებ, მაგრამ მოკლედ დაგემშვიდობებით. აი პაპეთ ერთგულსაც გავიტანა გეხვეწებით და ოპ ოპ. აუ, ეს გოლი თქვენ გიზღნება თვალვარდესი. კაი, ცხრიანით კი დაგემშვიდობეთ. კაი, კარგად. მომდევნო შეხვედრამდე.